მინდა ვთქვა რომ ეს არ არის ეს არჩევანი რაუცნაური ისტორია 1918 წელს რაც მოხდა მართლა დაუჯერებელი ამბავი და გეტყვით რა თქმა უნდა ჯერ პირველ რიგში მინდა მერაბ კოსტავას სადღეზე ვთქვით რომ 26 მაისი მისი დაბადების დღეა ამას წინათ აი სულ რამდენიმე დღის წინ ასე უცნაურად დაემთხვა არმა ზახვედიანმა ბატონმა არმა ზახვედიანმა გამომიგზავნა ტექსტი რომელიც მე არ მახსოვნა ესე იგი მოგონებები მის შესახებ პატარა მერაბ კოსტავა აი სკოლის მოწაფე მუსიკალური იმაში რომ გადაიყვანეს რა ქვია სასწავლებელში ესე იგი იყო ვირტუოზი ანუ მოგონებები педагогების რა ქვია მაშინ აი ყველაზე მთავარი ქართულ მუსიკაში მუსიკალურ კულტურაში ყველაზე მთავარი ყველაზე ავტორიტეტული ადამიანების შეფასებები რომ ასეთი ვირტუოზი ასეთი ტალანტი როგორიც იყო პატარა მერაბ კოსტავა ჩვენ არ თქავთ და როგორც პიანისტი მომავალი ანუ ეს დაბეჭდებით ამბავს ყველა აი როდინდელი ამბავს გიყვები წარმოიდგინე 50-იანი წლებიო მე 20 საუკუნე რომ ასეთი ანუ არათუ საქართველოს სოფლიო შეიძლება არ ყავდეს ასე ანუ თვითონ არ ქონდათ არც როიალი არც პიანინო სახში და ნათესაუკთან დადიოდნენ ნუ იცი ამ ცნობილი ამბავი და ესე იგი მერაბ კოსტავამ რა არჩევანი გააკეთა ესე იგი მივხვდა რომ ის ვერ წავიდოდა ანუ ვერ გახდებოდა კი გასაგებია თვითონაც მშვენივრად რომ გზნობდა რომ ეს გზა რა ერჩია რა თქმა უნდა იქნებოდა ისეთი ვირტუოზი იყო ისეთი ვირტუოზი ბავშვობიდან რომ თელ სოფლიოს დაიპყრობდა მაგრამ მერაბ კოსტავამ გააკეთა არჩევანი თელ სოფლიოს დაპყრობასა და საქართველოს გათავისუფლებას შორის ანუ ზუსტად ეს არჩევანი გააკეთა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანის და ნებისმიერ ერის და ქვეყნის და ხალხის ცხოვრებაში ეს არჩევანი გააკეთა აი ასეთად მე არავინ არ შემხვიდია ხო გეუბნები აი ძალიან პატარები ვიყავით ესე მერაბ კოსტავა ჩვენ სტუდენტები ვიყავით პირველი მიტინგი რომ დავგები მერაბ კოსტავა პატიმარი იყო და თამუნა თითმერიამ ჩემმა ისა კურსელმა მითხრა რომ მოდი ხო იცი ქალები მაშინას გაბედულები იყვნენ მარტო ხლაკი რომ მოდი მერაბ კოსტავას გათავისუფლება მოვითხოვოთ როდემდე უნდა ავი ამიტომ წარმოიდგინეთ რა ადამიანი ზის ციხეში და ხო იცი მაშინ კაგები და ის და გეგმავდით ფთხილად რომ ხო იცი ყველაზე ეჭვი გქონდა და მართლა ბევრი იყვნენ ისა რა ქვია კაგებიშნიკები და სანამ დავგეგმეთ 10 წელი გათავისუფლა ანუ 10 წელი უკვე გასული იყო 10 წელი პატიმრობაში და მე უკვე რეიგანის პერიოდი იყო და გათავისუფლეს და ესე იგი ასეთი რამე მოხდა მე ხო ეს მოყოლილი მაქვს საჯარო და მინდა რომ გავიმეორო იმიტომ რომ ის არასდროს ისე შეიძლება არ გჭირდებოდა მერაბ კოსტავას მაგალითი როგორც დღეს რომ მერაბ კოსტავა რომ გამოვიდა ნუ აი ქალბატონი ცირა ჩიკვაძე ხო ჩვენი პროფესორი უნდა გამაცნო რა ხა რო იცოდა რომ ეხა ჩემთვისაც წარმოიდგინე რა რა ვარსკვლავი იყო ესე იგი რა მანათობელი იყო მერაბ კოსტავა რო ვიცოდი მისი ისტორია ზურა ოდილავაძე საქს აღწერილი ესე თავის მოთხრობაში და სიმაში ნამდვილი ამბავია მისი ერთ-ერთი ისტორიული შიმშილობა ხო 10 წელი სადღაც სიმბირში ბანაკებში ისეთი დაუტეხელი კაცი იყო ხო სულ კარცერებში აი სულ ჯოჯოხეთში აქვს გატარებული 10 წელი სულ ჯოტანჯვაში ყველა ფოტოში რა სახეა აი ხო გინახავთ მისი ფოტოები მარტო მაჰათმა განდივით რო არის დარჩენილი მაგრამ მარტო საქართველოს როგორც დარჩენილი თვალებში და გულში და გონებაში ანუ არაფერი ხო და აი წარმოიდგინე მთელი საბჭოთა კავშირის თვის პრობლემების შემქმნელი ადამიანი იყო ვერაფერ ტეხავდნენ ისეთი ძლიერი კაცი ყაი დაუჯერ აი ამ მე დარწმუნებული ვარ აი მე მან ეს არჩევანი როცა გააკეთა აი გააკეთა მთელი ჩვენი გენეტიკის თავგადასავალი აი როგორ გითხარ მთელი ჩვენი ისტორია ანუ ყოველთვის ვინ არ დაგვიპყრობდა აგერ ლევანმა მონღოლები ახსენა გამორი აი რამხელა იმპერიები გვიპყრობა მარტო მონღოლების გამო რამდენი ვიბძოლით ერთი ომი არის ჩვენ ის მონღოლეთი ებრძვის იმას სელჯუკეთის იმპერიას და ორივე მხარეს იქ სელჯუკების ხალხთან ქართველები იბრძვიან მხოლოდ და მონღოლების ხალხი ესეთი ტრაგიკული ამბები გვა გამოლი. რამდენი საშინელი დამპყრობელი ყო და მაგრამ ვერავის ვერასდროს ვერ შევიდა. ვერც ისეც როგორც მონღოლი იყო, ვერც ისეც როგორც ოსმალეთის იმპერია იყო და ვერც ისეც როგორც რუსეთის იმპერია ან სპარსეთის ან რომის ან ბიზანტის. იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩნდა რომ მართლა რაღაც უცნაური კოდი გვიდებს ამ გენეტიკაში, აი რასაც თქვენ ამბობდით, თავისუფლების. მეც სულ ფიქრობ რა არის ეს თავისუფლება. და სხვა შეშ აი სულ მერაბ კოსტავა მახსენდება, რომ გამოვიდა ციხე ახალი გამოსულიყო და ეთყობა რა ახ მო 10 წელი როგორი იქნებოდა საქართველოს გარშ. და თელ საქართველოს უნდა და მოგზაურობდა, მეც ასეთი ბედნიერი ვარ, ხვდაც მოგზაურობდი, ვიმოგზაურო მასთან და. სხვა შეშ ზურა ჭავჭავაძეს იყო, ხვებიც იყვნენ. თელ საქართველოს აი წარმოიდგინე და რა მახსოვს იცი რომ მე რაზე მეჩხუბებოდა ხოლმე. მე მაინც ახალგაზრდა ვიყავი და რადიკალი. ხო. და გასაგებია ხან რა წამომწდებოდა, ხან ეხა წამოვიდი და გზაში ამდენი დღე ერთად რო ვიყავ. მერაბ კოსტავას ეხა რასაოცრება იყო და ესე იგი ისეთი რეაქცია ქონდა, ისე ბრაზდებოდა რომ ხო გესმით რომ ანუ და აი რა მახსოვს ყველაზე მეტად რომ ხო სულ ხო კაგები ყველგან დაყვებოდა. მაგ სამშენ დავშილი იყო ჯერ კიდევ. მithumetes საქართველოს. არანაირი ეგრეთ წოდებული გარდაქმნა და ის საქართველოს არ არსებობს. მაგრამ გზნობდი როგორ პატივცემდა ყველა კაგებიშიგიდან დაწყებული ნებისმიერი აი სახელმწიფო ჩინოვნიკი დამთავრებული და რატო
იმიტომ რომ არავის, ეს ხაი ძალიან ადვილი ამოსაცნობია. არავის მიმართ 10 წელი რომ ამ კაცმა ასე ტანჯვაში გაატარა, არავის მიმართ ზიზღი და აგრესია და სიძული არ ქონდა. აი ეს არის დაუჯერებელი ამბავი, მერაპოსტავოს ისტორია. წარმოუდგენელი ამბავი. აი მე ასე მგონი რომ ეს გვაკლია ზუსტად რომელმა გამო აი დღედაღამე ერთმა ახლა ლევანი ამბობდა იმის იმათი ამ ის არ იყოს ისტორია. დღედაღამე ხო ეს სოციალური ქსელები ძირითად ნაწილი ისთვის იყენებს რომ ერთმეთი ლანძღოს და ამდენი ზიზღს და აგრესიას მისცეს კალაპოტი და ასპარეზი. ვინ გამოიარა ის რაც მერაპოსტავა, ვინ შეიძლება მერაპოსტავაზე ჩვენი ლოგიკით უფრო გაბოროტებული ყოფილიყო და ერთი აი ნამცეცი არ ქონდა გაბოროტების. იმიტომ რომ მისთვის მთავარი არჩევანი იყო თავისუფლება. აი თქო რა მომდო რა არის თავისუფლება ხო სიამდვილეში აზროვნება. როცა შენი ტვინი უშვებს რომ შენგან როგორც არ უნდა გასხვავდებოდეს. აი რაც მერაპოსტავას ტვინში ხდებოდა. როგორც არ უნდა გასხვავდებოდეს კაგებეშნიკი იქნება, რა ქვია, დამპყრობელი ისა რუსეთის იმპერია თუ ვინც სულ ერთია. იმ ის უშვებს რომ თუ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დამოუკიდებლად საქართველოში ვიცხოვროთ, ყველასთან ერთად თანაარსობობა გვევალება საქართველოს მოქალაქეებს. აი ეს იყო მისთვის თავისუფლება, რომ შენ როგორც არ უნდა განსხვავდებოდი, როგორც არ უნდა განსხვავდებოდი, როგორც არ უნდა 10 წელი ვინც გაატარებინა ჯოჯოხეთში, ის ხალხიც არ ძულდა. ეს არის, მაგრამ ძულდა სისტემა და არა ადამიანები. ეს არის დაუჯერ, მაგრამ ნამდვილი ამბავი ეს გამოიარა. მე ამის მაგალითია ის ამ მერაპოსტა. აი საოს ყველაზე გაუტეხელი მაგარი ადამიანი.